მოხმაური დღეს სამგორის საოლქო კომისიასთან, სადაც სამართალდამცველებმა ნაციონალური მოძრაობის წევრი ბესი გაზდელიანი დააკავეს. ის საოლქო კომისიის შენობის კედელზე სტიკერებს აკრავდა, რასაც პოლიციამ გააფრთხილა, შემდეგ კი დააკავა. ოპოზიციის წევრები და მათი მხარდამჭერები კომისიებში მიმდინარე პროცესს აპროტესტებდნენ და ამბობდნენ, რომ მიმდინარეობდა გაყალბება. ისინი ხელახალი არჩევნების ჩატარებას მოითხოვენ. იკარიო დავაკარი კიბეზე იმით გამიშიხელი კაცო. იკარიო დავაკარი კიბეზე იმითო. ივანიშვილის რეჟიმის დამცველებას ხარ. გადაცეულები. და ჩვენი კორესპონდენტი ალექსანდრე ინანძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. ალექსანდრე, შენთვის თუ არის ცნობილი, სად იმყოფება ახლა ბესი გაზდელიანი, დაკავებული ნაციონალური მოძრაობის წევრი, რომელიც დააკავეს ერთ-ერთ საოლქო საარჩევნო კომისიასთან, თუ გააქვს ამის შესახებ ინფორმაცია? სალამ, ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრი ბესო გაზდელიანი სულ ცოტა ხნის წინ გაათავისუფლეს შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობიდან. გარდა ამისა, მე გეტყვით, რომ ოლქში, სამგორის მეექვსე ოლქში დასრულდა საარჩევნო საჩივრების განხილვა. როგორც ჩვენთვის ცნობილია, 2288 ბიულეტენი არის ბათილად ცნობილი, თუმცა შემაჯამებელი ოქმის დაწერას არ დასწრებიან ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და მათ პროტესტის ნიშნად სხდომა ბევრად ადრე დატოვეს და განმარტეს, რომ ისინი არ მიიღეს ვენი უკანონობაში მონაწილეობას, რაც ამწუთებში ოლქებში ხდება. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ წევრს სურდა სხდომაზე შესვლა, რისი საშუალებაც მას სამართალდამცავებმა არ მისცეს, რასაც მას შორის მცირე შეხვა შემოხვდა და დაპირისპირება მოყვა. ნუმკავ ზანტიტიპოდიში თქვენ უკვება არ აგაქვთ ხელი მკრავ ხელს ნუმკავ თუ არ გესვით ახლეთან გეთქვი ხელს ნუმკრავ თვითონ ჩვენი ხმების დაცოზა არა მოპარვეს ყველა მათგანში ბიძინა ივანიშვილის სახეა გამოსახული აბსოლუტურად ყველა მათგანში და ძალიან წყნარად და მშვიდად აწერენ ხელს ქართველი ხალხისთვის ხმების მოპარვას ყველა ეს დარღვევა რაც 80 შემაჯამებელ უბანზე იყო პრავდება შიგნი ამიტომ შიგნი არანაირი კანონიერება არ ხდება, ამიტომ ვერანაირი უკანონობის თანამონაწილე ვერ ვიქნებოდი და პროტესტის ნიშნად დავტოვე სხდომა. კომისიამ არ იმჟელა არცეთ დარღვევაზე და ამ დარღვევების მიუხედავად ეხლა ამ დარღვევებით აჯამებს და შემაჯამებელ ოქს ადგეს სამგორის საოლქო საარჩევნო კომისია. აბსოლუტურად ყველა საჩივარს ტოვებენ განუხილველს, სადაც კი პლუსები აქვს ოპოზიციას და არა რომელიმე კონკრეტულ ერთ პარტიას, სადაც მაგალითად ნაგვის ურნაში ნახეს 50 ბიულეტენი და ოპოზიციური ხმები იყო, ამას არ ამატებს შედეგებს. ასე შემდეგ, აქ ხდება ზუსტად იმ შედეგების დაწერა, რაც აწყობს ბიძინა ივანიშვილს. ბოლომდე გავაგრძელებთ ამ პროტესტს, არ ვიცი, ნახოთ რა შედეგები იქნება. ერთადერთი ყველა მიცოდეს რამეს, არავის არ ვაპატიებთ ქართული ხალხისთვის მომავლის წარმოებას. სამგორის მეექვსე ოლქთან ასევე დასრულდა საპროტესტო აქცია, თუმცა აქციის მონაწილეების თქმის თუმათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება უახლოეს დღეებში მომავალ აქციებს და ანონსებებს.